2 დღის წინ პირველი მაისის აქცია იყო საფრანგეთში. და ჩვენ ვნახეთ, საზოგადოებამ ნახა, სოციალურ ქსელში ვრცელდებოდა, როგორ ცემდნენ ფრანგი პოლიციელები მომიტინგეებს. აი თქვენ შეგიძლიათ უყუროთ, კი ბატონო, ეხა გადის. ხო, ეხა ამითი არა, ეგ ხო სხვა. იმათ დუბინკები, რა ქვია, ხელკეტები იმათი არის დემოკრატიული. არა, არ ტკივა, იმას რომ უტყავ, არ ტკივა. პირიქით. არა, დემოკრატიულია ძმაო ის ხელკეტი. იმას უფლება აქვს რომ დაარტყას. ეხლა საქმე რა არის, უყურეთ, აი საფრანგეთის ელჩი ვინ არიან მხარდამჭერებიო. საფრანგეთის ელჩი აქამდეც მორალს გვიკითხავდა და პოლიციელებსაც ჭკუას ასწავლიდა და თან მოუწოდებდა რომ თურმე რაღაცა გადაცდომები ჩაიდინეს ჩვენმა პოლიციელებმა და ხვალეც გამოვა და ანალოგიურად გააგრძელეს თავის ნეოკოლონიალისტური ფაშიზმი. და აი ამას რომ მხარდამჭერი ყავს საფრანგეთის ელჩს ეს ნიშნავს რომ ის ადამიანების ჯგუფი, იმ ადამიანების ჯგუფი, ისინი არ არიან სახელმწიფოებრივად ნული, ანუ მე ხა არავის არ ვთხოვ რომ ყველა სახელმწიფოებრივად იყოს მოაზროვნე, მაგრამ ნული. ანუ ქართველებს გეუბნება მე შალვა შეიძლება ცოტაა, მაგრამ არა, ცოტა არ იყო, მაგრამ უფრო და უფრო ცოტავდება. დასაგებია რომ ცოტავდება. ანუ რა არის ხა? შენ ხო კარგად იცი რომ ის ქალბატონი საფრანგეთის ელჩი და კიდევ რამდენიმე ქვეყნის ელჩი გვატყუებს დაგვცინის და როგორც ერს და ქვეყანას შეურაცხყოფას გვაკეთებს. ანუ შენ ეს კარგად იცი, არავინ არ თქვას რომ ამას ვერავინ ვერ ხვდება. ვინც ამ კადრებს უყურა, მაგრამ შენ ეს გაწყობს. შენ გაწყობს ქვეყნის დაცინვაც, შეურაცხყოფაც. იმიტომ რომ შენი მიზანია ხელისუფლება იყოს ისეთი, როგორც შენ გინდა. აი ამაში უკვე ადამიანები, ახლა იმის თქმა რომ იცი რა არის, ვიღაცას რაღაცა არ ესმის, ვიღაცა ესე ფიქრობს, ვიღაცა ისე ფიქრობს, ყველას შეგნებული აქვს, ისინი მზად არიან იმისათვის, ყველაფერი გაიღონ ქვეყნის, ხალხის ინტერესები, ოღონდ თავისი ინტერესები დაიკმაყოფილონ. ესენი ცუდი ხალხი არიან ქვეყნის. ცუდი არ არის მარტო. მოღალატეები არიან და ფულს იღებენ ამ ყველაფერში. აქ მე ჩემს Facebook გვერდზე გამოვაქვეყნე ამერიკაში ერთ-ერთი პოლიციელი ქალს როგორ აკავს, არ ვიცი, ეხლაც გავა ეთერში ნახავთ, მოგვერდით ძიუდოსილეთით, ანარცხებს ბეჭებზე ქალს და იმას ალბათ ხერხემალზე მთელი ცხოვრების მანძილზე თუ გადარჩა პრობლემები ექნება.